ოთახიდან. არ მახსოვს, არ მაინტერესებს და ჩემთვის სულ ერთია. რაც შეეხება ისტორიას, მომავალ კვირას ისტორიის გაკვეთილებზე სხვადასხვა ერის კულტურაზე ვისაუბრებთ. თითოეულმა თქვენგანმა უნდა აერჩიოს ის კულტურა, რომელიც აინტერესებს. ლიტვა. მინდა რომ სხვა კულტურა აერჩიო, არა ის, რომელსაც წარმოადგენ. ლიტვა. შეხომ ლიტველი ხარ? ნახევრად. ჩემი მეორე ნახევრისთვის ლიტვური კულტურა სხვა კულტურაა. ღმერთო, ჩემი ბრალია, დილიდან უნდა დამეწყო ამაზე ლაპარაკი ნაცელგონებაზე. იცი რა ძვირფასო, შენ უკვე იმდენი საინტერესო რამ გვიანბე ლიტვის შესახებ. ახლა დროა ლიტვის გარდა სხვა ქვეყნის კულტურაც შევისწავლოთ. ლიტვის გარდა? სხვა? ხო, სხვა, მიდი ამოირჩიე. მოიცა მავიფიქრო. ლიტვას ლატვია ესაზღვრება. დედამიწის მეორე ნახევარსფეროდან აერჩი რომელიმე ქვეყანა. ვწუხარ, მაგრამ გოლებაში ისიც არიელე მაქვს. მე დაგეხმარები, ირგვლივ მოიხედე. შენი ზოგიერთი თანაკლასელი სხვა კულტურის მატარებელია, მათ შორის არიან აფრიკის, ჩინეთის, მექსიკის წარმომადგენლები. ისინი დიდი სიხარულით დაგეხმარებიან საკუთარი კულტურის გაცნობაში. ოღონდ ჩინეთი არა. არ გინდა ამდენი ხვეწდა მუდარა ჯორდან, კარგი ჩინეთი იყოს. გამარჯობათ, მისის ბელნიკოვ. დიდ დაგეხმაროთ? ერთი წუთით დამითმე თუ შეიძლება. ჩემი შვილის მელანის თაობაზე უნდა დაგილაპარაკოთ. არ ვიცოდი შვილი თუ გყავთ, იმიტომ რომ ჩემთან არ ცხოვრობდა, როცა ჩემ ქმარს დავწირდით, თვითონ აერჩა მამამისანი, მათ უარა ეგოისტის და გვანთან ცხოვრება. ვერაფრით ვერ დავადგინე, რატომ ამჯობინა მამამისი ჩემთანს. მოდით ამის შესახებ შესვენებაზე ვისაუბროთ, კარგით? არა, დრო არ იცდის, მოკლედ როგორც იქნა მელანი გონს მოეგო და ახლა ჩემთან ცხოვრება გადაწყვიტა, რადგან დედის სითბო და ალერსი მოენატრა. ძალიან მიხარია. სწორი გადაწყვეტილება მივიღია, მაგრამ ახლა კლასს უნდა დავუბრუნდე. მინდა და მელანიზე დაგლაპარაკებოდით. მართალი ხარ და კლასი ერთიერთად შეგიყვარდებათ, რადგან ჩემი მელანი დღეს თქვენ კლასში გადმოდის სასწავლებლად. თქვენი ქალიშვილი? ჩემს კლასში? მადლობა და არღის სხვა კლასში ადგილი არ იყო, ძალიან ნათელი გონება აქვს, პირდაპირ მასწავლებლის ოცნება. რაღაც სონიამ ძულს აკაურობა. რატომ უთხარი მოსამართლეს რომ შეთემინდა და ცხოვრება მე მომასთან ყოფნა მირჩევნია. არ იცის რას ლაპარაკობს და აიღალა ხომ გესმით თვითმფრინავით იმგზავრა. ავტობუსით. წაყევი მის გრებს და აჩვენე რაჭკვიანი გოგოცხალს. სუდეთ იყოს გავს. აბა ისი ამოვნეთ. ბავშვებო, ჩვენ ახალი მოსწავლე გვყავს, გაიცანეთ მელანი ბელინგოფი. გამარჯობა მელანი. მოდი ჯერ ადგილი მოვძებნოთ. აი, პენისთან არის თავისუფალი ადგილი. არა, მან დაჯდომა არ მინდა. აკია? ჩემს გვერდითაც არის თავისუფალი ადგილი, აქ დაჯდები? კარგი. ნამდვილად აკლია. კოვზები გიყვარს მელანი? მე მიყვარს. ვისკონსინიდან ახალი კოლექცია ჩამომიტანეს, თუ გაინტერესებს სახლში მესტუმრე და გაჩვენებ. არ მაინტერესებს. კარგი, სხვა დროს იყოს. რა სონია? მე არაფრის სუნი არა მაქვს? თხის სონია. გმადლობ. კარგი, ახლა მათემატიკის გაკვეთილი გვაქვს. აბა ვინ გამოვა დაფასთან და ვინ გამოიყვანს მაგალითებს? მელანი, შენ რა სწავლობდი მათემატიკაში ძველ სკოლაში? არ მახსოვს. განტოლებები გაიარეთ? არ ვიცი. კარგი, რა უშავს, იმრევლოს ნახავ ძველი სკოლიდან რომ წამოიღე და მივხვდები. არაფერიც არ წამომიღია. ხო, მაგრამ აბა როგორ გავიგო რა იცი და რა არა? ჩემთვის სულ ერთია. პირდაპირ მასწავლებლის ოცნება არას მართალია მართალია. სანჯაი, თემა უნდა დავწერო სხვა კულტურაზე და მის გრეისმა შემომთავაზა ინდოეთი ამომერჩი, ასე რომ შენი დახმარება დამჭირდება. სიამოვნებით დაგეხმარები. ძალიან კარგი. სანაცვლოდ რას მომცემ? შესახალ ბოტასებს? ბოტასების მოცემას არ ვაპირებ. კარგი, მაშინ ბეისბოლის ახალი ქუდი რომ გვაქვს ის მომეცი. ამოირჩიან ერთი ან მეორე. რომელი ამოვირჩიო, რა ვქნა? წავალ და მის გრეის ვკითხავ, რომელი ამოვირჩიო. კარგი, და გაკვეთილების შემდეგ სახლში მესტუმრე. ჩინელებს გაზიანი სასმელები უყვართ. რას აკეთებ? ჩინელები ცნობის მოყვარეები არიან და გაზიანი სასმელები უყვართ. გაზიანი სასმელი მე მიყვარს, ყველა ჩინელს კი არა. გასაგებია. აბა მომიყევი მართლწერაში, მხოლოდ შენ მოიკოჩლებ თუ ყველა ჩინელი. თუ მართლა გაინტერესებს ჩინეთის კულტურა, გაკვეთილების შემდეგ წაგიყვან და ყველაფერს განახებ. შევთანხმდით. ჩინელები ცოტა არ იყოს მოუთმენლები არიან. სანჯაი, არ ვიცოდი შენ მშობლებს ფეხსაცმელების ბიზნესი თუ ქონდათ.
რა ღირს ეს ლამაზი სანდლები? ეს ფეხსაცმელები არ იყიდება. ჩვენი ოჯახის წევრების ფეხსაცმელებია. იმ დრო ოჯახში რომ შედიხარ, ფეხსაცმელები უნდა გაიხადო. ჭუჭყიანი წინდები თუ გაცვია? მაშინ წინდებიც უნდა გაიხადო. ფეხების ჭუჭყიანი გაქვს? მეც აღარ გისმენ. რატო გიმართა? უბრალოდ ჩემ კულტურას ვსწავლობ. ეს ჩინური ხელოვნებისა და კულტურის მუზეუმია. სახურავის მოყვანილობას და ჩუქურთმებს დააკვირდი? აჰა. ხის სტრუქტურა, ხის ბოძები და თაღები ერთად არაჩვეულებრივ ასაფს ქმნის. ეს არქიტექტურული სტილი მოგვიანებით კორეელებმა და იაპონელებმა გადაიღეს. სულ ეს არის? რას ნიშნავს სულ ეს არის? რას ნიშნავს და ისეთი პატარა ქვეყნის კულტურიდან საიდანაც მე ვარ? პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს რაღაცა გადააქვთ. მაგალითად თეთრი სახლი. ან ეიფელის კოშკი. ნამდვილი ლიტვური არქიტექტურაა. თეთრი სახლი და ეიფელის კოშკი? მათ ხომ საერთო არაფერი აქვთ. ამის დანახვის უნარი ან გაქვს ან არა? ეს ნახატი ჩემს ოჯახში მემკვიდრეობით გადმოდის. ის ეკუთვნოდა ჯერ კიდევ ჩემს ბაბუის ძალიან ლამაზია. ჯერ არ დამიმთავრებია. ბოდიში? დიდ ბებიას. და ჩვენთვის ძალიან ძვირფასია. საოცრება. $5 დაგითმობ. სანჯაი. მე ვარ დედიკო, მეგობარი მოვიყვანის თუბრად. მეც ახლავე მოვალ. ინდოელები თავისზე უფროს რომ ესალმებიან, აი ასე მიადებენ ხელის გულებს ერთმანეთთან და თავის დახრით პატივს მიაგებენ. მერე მათ წინ ჩაიმუხლებენ და მათ ფეხებს ხელებით შეეხებიან. ჩემთვის დიდი პატივია თქვენი გაცნობა მისის ბაქში. ახლა შენი რიგია. მე თანამედროვე ვარ და ასეთ რამებს არ ვაკეთებ, მაგრამ შენ კარგად გამოგივიდა. მელანი, რა შეჭამს ადილად? ჩემთვის სულ ერთია. კარგი, ახლა შემიძლია ლაპარაკი, სად გავჩერდი? შენი ახალი სკოლის შესახებ მიყვებოდი. მე ხომ კარგად მიცნობ, მეგობრულიც ვარ და ყველაფერი, მაგრამ აქ არავინ მელაპარაკება, თუმცა ჩემთვის სულ ერთია. ჩვენსავით მაგარი მაინც არც ერთი არ არის. სულ და მომწყდა. ბელიკოვს სპეციალზე როგორ ხარ ხომ შეჭამ? ბროკოლით რომ აკეთებ, იმაზე ამბობ? სწორედ იმაზე. წოდესონი აქვს. მასწავლებელმა ხომ თავი მომაბეძრა თავისი შეკითხვებით. სადლიერ წამში იქნება ახლავე სამოსასაც გავათმობ. მაგარია, მიყვარს თბილი სამოსა, მე მგონი. საოცრება. ესეც სამოსა. მაგარია. არა. ოთახი დიდია. მოკლედ, მაგრამ ჩემთვის სულ ერთია. მასწავლებელს მის გრეივსი ჰქვია. ჯერ უნდა ვიღაც პენის გვერდით დავესვი. კლასში ალბათ ყველაზე დიდი უმაქნისია. მერე დამიწყო ტვინის ჭამა და ჭამა. გინდა თუ არა მითხარი, ძველ სკოლაში რა სწავლობდიო? თითქოს ეს მისი საქმე იყოს. კონფუცი დაიბადა ჩვენს წელთაღრიცხვამდე 557 წელს. და გარდაიცვალა 479 წელს. იგი ჩინეთის ყველაზე დიდი ფილოსოფოსი იყო. მისი გამონათქვამები ყველა მიცის. ჩემი ბიძაშვილი ლადივით ყოფილა. ყველა მის სიტყვებს იმეორებს. მე აქ ნათესავებზე არ ვლაპარაკობ. მე იმ უდიდეს ადამიანზე ვლაპარაკობ, რომელიც კი ოდესმე მსოფლიოში ყოფილა. მისი სიტყვებია მოქმედება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სიტყვებიო. კარგი სიტყვებია. ჩემო ბიძაშვილმა ლადიმ კითხვა, სამფეხა ტყა არასოდეს იყიდო, იმიტომ რომ მოწველისას დაეცემო. უკაცრავად. კონფუცი პროვინციიდან პროვინციაში დადიოდა და ქადაგებდა 14 წლის განმავლობაში მოგზაურობდა. დიდი ამბავი. ჩემი ბიძაშვილი ლადი ერთხელ გავიდა თხის საძებნელად და 15 წლის განმავლობაში უკან არ დაბრუნებულა. არ ვიტყუები. რა კარგი სუნია. ინდურ კულტურაში ჭამისას თებსე მხოლოდ იმდენი უნდა გადაიღო, რასაც შეჭამ. თებსე საჭმლის დატოვება მასპინძლის შეურაცხყოფა არის. მეც აღარ მოგისმენ. ეგ მართლა დასია. ვიცი, მაგრამ მე მართლა ძალიან მშია, ისე მშია, რომ ერთ მთლიან დროხას შევჭამ. ინდოეთში ძროხა წმინდანია. უკაცრავად. რა ლამაზი სარი გაქვთ?
ამ საჭმელს ძალიან კარგი სუნი აქვს. მოიცადეთ. სამოსაჭამო ძალიან წარია. სულ დამამწყდა. ესისთვის სპეციალური საჭმელი მოვამზადეთ, ნაკლებად ცხარე. რა თქვით? რატომ წუხდებოდით მისის ბაღში? მე ისეთ ქვეყნებში მიმოგზაურია, სადაც ცხარე სჭამენ, მაგალითად მექსიკაში. სანელებლები ძალიან მიყვარს. აჰა. ასეთი ცხარე ჯერ არ მიჭამია. მე მისმის აქ შენთვის იმდენი ახალი სახე და ახალი პრობლემაა. ალბათ ერთად ამდენის გადატანა გაგიჭირდა. მე დაგეხმარები. მელანი, რა პრობლემაა? აბა მითხარი რა გაწუხებს? არ გისმენდით. სწორედ ეგაა პრობლემა, ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს კლასში არ ახარ. ვერაფერს გაგებინებ. ზიხარ და ჩემი ხმა არ გესმის. თქვენი ხმა მესმის. თუ ჩემი ხმა გესმის, მაშინ რა პრობლემაა? დღემდე შენ მხოლოდ ერთადერთი შეკითხვა გავიგონე, რა სუნია? საშინაო დავალება სათანადოდ არ ასრულებ. მართლწერასა და მათემატიკას არ მეცადინეობ. გეოგრაფიაში 4 ტიპის კლიმატი, რომ უნდა ჩამოგეთვალა ღმერთმა უწყის ასისულელად ამიწერე. პირველი საშინელი ამინდი, მეორე საშინელი წვიმიანი ამინდი, მესამე საშინელი ქარიანი ამინდი და მეოთხე არასაშინელი ამინდი. მე რა? მომისმინე გენაცვალე, მე მგონი ვერ გაიგე რაც გეუბნები. ასე თუ გააგძლე, ჩამორჩენილების კლასში მოგიწევს გადასვლა. მე არა, დედა ჩემს მოუწევს. ეგ დავალება დედა ჩემმა დაწერა და იმას მოუწევს იქ გადასვლა. ახლა შეიძლება წავიდე? სანამ იოგას გაკვეთილს შეუდგებით ჯერ სხეული უნდა მოვამზადოთ, უნდა განვიტმინდოთ. ამას ასე გავაკეთებ. ერთ ნესტოში მანამ ვისხამთ წყალს, სანამ მეორე ნესტოდან არ გამოვა. როცა ნესტოებს გავიწმენდ, მხოლოდ მაშინ მე მაგას ვერ გავაკეთებ. მოაწყვეტინებ. იოგა რავი ინდოეთიდან არის. იოგა საუკეთესო მასწავლებელია. ბოდიში. ცხვირის ნესტოებს რომ გავისუფთავებთ, ამ გრძელ რეზინის მილს ავიღებთ და მოვათავსებთ. მე წავედი აქედან? სად მიდიხარ? რეზინის მილი იოგას მეცადინეობაში ყველაზე საინტერესო ადგილია. ჩემთვის არა. დიდი მადლობა, მაგრამ ჩემს ხელს დიდი გაწმენდა არ სჭირდება. იმ სამოსამ ისეთი რამ დამართა, კუჭი ძალიანად გამომირეცხა. კუჭის პრობლემები გაქვთ? მომიახლოვდით შვილო ჩემო? არ მინდა რეზინის მილი, არ მინდა. დაჟიკი. მაჩვენე იქნებ როგორმე დაგეხმარო. მე მგონი ჩაეძინა. გლანდები ამოჭრილი გაქვს? გლანდები? კი. 7 წლის რომ იყავი მაშინ ამოგჭრას? დიახ. ექიმმა ჰარი როზენბლატმა ამოგჭრა? არა, ექიმს მიაგო ერქვა. ერთი წუთით ექიმიაგოს გოლფის ტურნირში შეჯიბრება ჰქონდა და მის მაგივრად ოპერაციას ხომ გამიკეთა. ხო, და მისი გვარი როზენბლანტი იყო. საოცრება. კიდევ რა იცით, რეგიონულ შეჯიბრებაში სანტი იგნატიუს მოვუგებთ? სწორია, შესაძლოა, მაგრამ მე შენი კუჭი უფრო მაწუხებს. ვიცი რატომაც გეტკივა. ეგ მეც ვიცი სამოსას გამო. არა, ეს შენი წინა ცხოვრების მიზეზით არის გამოწვეული. ინდოელებს ჟერათ, რომ თითოეული ადამიანის სული სიკვდილის შემდეგ ხელახლა იბადება. ამას რეინკარნაცია ჰქვია. შენ შვილო ჩემო მანამდე სხვა ცხოვრებაში ცხოვრობდი. შენ რომ მგრძნობიარე კუჭი გააქვს, ეს რომელიღაც წინა ცხოვრებაში მომხდარი შემთხვევის ბრალია. მაგალითად, სანჯაის ბრტყელი დარფი. სანჯაის ამბავი რაში მაინტერესებს? ჩემს შესახებ მიაბეთ. შენ სასახლეში ცხოვრობდი. 2000 მოსამსახურის გარემოცვაში. სასახლე მაჰარაჯა იშვარი სინგს ეკუთვნოდა. მისი სამეფო სიმდიდრე შანს ფერხთით იყო განხთქმული. აიდილი თუ ჯორდან, მიხარია რომ კარგად ხარ. მუზეუმში დიდ ლარნაკებიან დარბაზში სადღაც დამეკარგე, რომ შემოbrunდი აღარ იყავი. პაპუ? აჰო, სადღაც დარბაზებში გზაამებნა. ასეც ვიფიქრე, არა, უშავს დღეს აღარ დავიკარგებით. თან მუზეუმს ხელი ხელშაკიდებული მოვივლით. აიდილი თუ იცი მე მგონი იქ უკვე ყველაფერი დაგათვალიერებინე, რაც საჭირო იყო. კიდევ კარგი მართალი გითხრა, ცოტა მომეზრდა კიდეც იმ დამტრეული ჯამების თვალიერება. ეგეთი სიტყვიან ანტიკვარიაო. ვის რა შეჭირდება? ესე კი დღესაც მივდივარ? შენ დასტუმრად? მეტი საქმე არა მაქვს. მის გრეივს. მის ბელინკოფ. მინდა და მელანიზე დაგლაპარაკებოდით. მართალი ხართ, უნდა ვილაპარაკოთ. მელანი ძალიან უკმაყოფილოა. თქვენ კლასში ყოფნა არ მოსწონს. მართალი ხართ, ბავშვებს სამეგობრო დრო სჭირდებათ.
ბავშვები არაფერში შეაშია თქვენი დაუკმაყოფილო. რა? ის რომ მოსაწყენი ხარ? ჩემზე თქვა მოსაწყენიაო. თავს ნუ გაემთხვილოთ მასწავლებლობა ნიჭია ან გაქვთ ან არა. მე ვიცი როგორ ვასწავლო, ბევრმა კი არა. საუკეთესო მასწავლებლად ჯილდოც კი დავიმსახურე, გახსოვთ? ჩემ სამუშაო გეგმაში რომ დაიმსახურეთ, იმაზე ამბობ? ასეც ვიცოდე რომ სულ მოკლე ხანში მომთხოვდით ჩემი დამსახურებული $5,000 თქვენთვის გადაწილებას. არც იფიქროთ. კაცია. როგორც კი ეს ტანსაცმელი ჩავიცი, მივხვდი რომ ჩემთვის იყო შექმნილი. იოგარავი თავის საქმე იცის, ყოველთვის გრძნობდი რომ ჩემში რაღაც მეფური და მდიდრული იყო, როგორც კი მითხრა წინა ცხოვრებაში სასახლეში ცხოვრობდიო, ჩემთვის ნათელი გახდა ყველაფერი. რა გჭირს? ახლა ვიღას განასახიერებ. საქმე ის კი არ არის მე ვის ვანსახიერებ, არამედ ვინ ვიყავი წინა ცხოვრებაში. წითელთმიანი ენა გრძელი და გრძელი გაბაგეც, ვა? არა, მე მაჰარანი ვარ. შენად პლებეის განმომარტავ ეს პრინცესას სახელია. ინდოეთში დიდ სასახლეში ვცხოვრობდი 2000 მოსამსახურის გარემოცვაში და კუჭის ტკივილი მაწუხებდა. მე რა დაგემართა? მაჰარინი. მაჰარინი კი არა მაჰარანი. რა დამემართა არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი რომ დიდებითა და სიმდიდრით სავსე ცხოვრობდი და სადღაც ჩემი ქანდაკებაც დგას. ჩემს მთელი ისტორია არ მომისმენია. იოგას მასწავლებას ამის მოყოლა არ დაუმთავრებია. მოვა და მოყოლას გააგრძელებს. აჰა, მაგრა დაკლია. დონ? ჩარლი? მაჰარანი? ეს მე ვარ. აქედან მოყოლებული ჩემს ტიტულს ვიყენებ სახელად. მის გრეივს, ამ კვირაში მორიგედ ვარ დანიშნული ნაგვის ყუთთან? დიახ. ახლა როცა ჩემი სამეფო წარმოშობის შესახებ შევიტყე, იქნებ სხვა უფრო შესაფერისი დავალება მომცეთ. რას მეუბნები, რომელი მაინც? რადგან 2000 მსახური აღარ მემსახურება, იქნებ რომელიმე ხელმძღვანელის ფუნქცია მომცეთ. ამ კვირაში მაგრად არ მიმართლებს. რა კარგია რომ შეგხვდით. სწორედ ახლა ველაპარაკე მისის ბელინკოვს. მიამბო რა წარმატებები ჰქონდა ძველ სკოლაში მის ქალიშვილს მელანის. მაგრამ ვიცი, მან ყველაფერი მიამბო. მელანი ისეთი ჭკვიანი ნებისმიერი მასწავლებლის ოცნება. არა იცით, ვიცი რომ წინააღმდეგი ხართ, მაგრამ გთხოვთ, დაჟინებით, გთხოვთ მელანი ჩემს კლასში უნდა გადმოვიდეს წარმატებულ ბავშვებთან. რას ვისავ? თანახმავა რადგან ასე მთხოვთ, ძალიან გაგიმართლათ. მე მგონი ბოლოს და ბოლოს მეც გამიმართლა. კარგი ბავშვებო, ახლა მოვისმინოთ თემების სხვა კულტურის შესახებ. პოლი, შენ გამოდი. მე თემა არ დამიწერია. თემა არ დაგიწერია? არა, როგორც გახსოვთ, ჩინეთზე უნდა დამეწერა რამე. აჰა. სწორედ ასე იყო, მაგრამ დიდი კვლევადიების შემდეგ დავასკვენი, რომ მათ კულტურა არ აქვთ. რას ქვია ჩინელებს კულტურა არ აქვთ? მათ ხომ 5000 წლის ისტორია აქვთ. შენ კი ამბობ ასე, მაგრამ მე მაგ ზღაპრების არ მჯერა. ჩინელებმა თითქმის მთელი ლიტვური კულტურა მოიპარეს, თავიდან ბოლომდე. რა? ჩინურ კულტურას ლიტვურ კულტურასთან საერთო არაფერი აქვს. გეყოფა რა. თქვენ ბრინჯის კვერები გაქვთ, ჩვენ ბლინები, თქვენ კომფუცი გყავთ, ჩვენ ლადი, თქვენ დრაკონი გყავთ, ჩვენ წყარა განსხვავებაა. კარგი, სანამ პოლი და ჯორდანი მისტერ ბესერის ოთახში მშობლებს ელოდებიან, სხვას მოусმინოთ. ნენსი, გინდა რამე გვიამბო? დაინდური კულტურის მიხედვით ხელხლა დაბადებული ადამიანი იწყებს ახალ ცხოვრებას, რომელიც ნაწილობრივ წინა ცხოვრებიდან გამომდინარეობს და ნაწილობრივ სრულიად ახალია. რადგან ჩემი სული მრავალი საუკუნის წინათ არსებობდა და უამრავი სხვადასხვა საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობდა, მე ბევრი რამ ვიცი რეინკარნაციის შესახებ. მაგრამ ამას უკეთ კი ამბობს ჩამოსული ექსპერტი. გთხოვთ მიესალმოთ ჩემს იოგას მასწავლებელ რავის. ნამასტე. რეინკარნაციის კონცეფცია მდგომარეობს. მოგები ახლა ჩემზე უამბეთ. მაინც რა გაინტერესებთ? ძალიან კარგი. მე კი ყველაფერი ვიცი, მაგრამ ჩემს კლასელებს აინტერესებთ ჩემი წინა ცხოვრების ამბავი. მაჰარაჯას სასახლის გულისხმობთ? აი ხომ გითხარით? და ძვირფასეულობას? ხედავთ? და 2000 მსახურს? აჰა. თქვენ ერთ-ერთი მათგანი იყავით. რა თქვით? თქვენ ერთ-ერთი იმ მსახურთაგანი იყავით, რომელიც მაჰარანის ემსახურებოდა. რას ამბობთ? ეს შეუძლებელია. თქვენ გვით რომ ინდოეთის მთელი ძვირფასეულობა ჩასახდით იყო გართხმული. სწორია, გითხარით იმიტომ რომ თქვენს მოვალეობაში ამ ძვირფასეულობის წმენდა შედიოდა. კიდევ მუცელი გაწუხებდათ, რადგან მაჰარაჯა ცუდი სამსახურისთვის თქვენს თავიდან მოშორებას ცდილობდა და საჭმელში საწამლავი ჩაგიყარათ. რა თქვით?
მერთო ჩემო რა საშინელი ცხოვრება მქონია? ეს თქვენი ერთ-ერთი კარგი ცხოვრებათაგანი იყო. მინდათ გიამბოთ იმ ცხოვრების შესახებ, როცა თურქეთში დაიბადე და ნაგავს საყრელზე გიწევდათ მუშაობა. გვინდა! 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 არა საკმარისია, ვიცი რომ ძალიან დაკავებული ხართ ინდოეთში, რომელსაც მიფრინავთ ავტობუსამდე გაგაცილებთ.